준비하고 나 맡은 일 충성 Your kingdom come ერთხელ ერთ პატარა ქალაქში ცხოვრობდა ერთი კაცი, რომელსაც ორი ძე ჰყავდა. მამას ორივე შვილი ძალიან უყვარდა. უფროსი ძე მამის მორჩილი იყო. უმცროსი ძე კი შარის თავი გახლდათ და მხოლოდ თამაში უყვარდა. ერთ დღეს უმცროსმა ძემ სახლიდან წასვლა მოისურვა და ცალკე ცხოვრება გადაწყვიტა, რადგან ეგონა რომ ყველაფერს შეძლებდა, რასაც მოინდომებდა. მამა, ახლა მომეცი ჩემი წილი შენი ქონებიდან. სახლიდან წასვლა და ცალკე ცხოვრება მინდა. რა? შვილო, ძალიან ძნელია ცხოვრება ამ ქვეყნად. რატომ არ დაფიქრდი ამის შესახებ უფრო მეტად? მამა, ბავშვი აღარ ვარ. უკვე გავიზარდე და დამოუკიდებლადაც შესანიშნავად შემიძლია ცხოვრება. მიუხედავად იმისა, რომ მამა დამწუხრებული იყო თავისი შვილის წასვლის გამო, მან ქონება გაუყო თავის ვაჟებს და უმცროს ძეს კუთვნილი წილი მისცა, როგორც ითხოვა კიდეც. უმცროსმა ძემ მალევე დატოვა მამის სახლი და თან წაიღო მამის მიერ მიცემული ქონების წილი. ის ერთ დღეს დიდ და გასართობებით სავსე ქალაქში წავიდა, სადაც ყოველ დღეს ისე ატარებდა, როგორც სურდა. ჭამდა, რასაც მოისურვებდა, აკეთებდა, რასაც მოისურვებდა და ყიდულობდა, რასაც მოისურვებდა. რა მაგარია, შემიძლია ყველაფერი გავაკეთო, რაც მინდა. უფრო ადრეც უნდა წამოსულიყავი მამა ჩემის სახლიდან. ყოველ საღამოს უმცროსი ძე თავის ახალ მეგობრებს პატიჟებდა და ერთად ძვირად ღირებულ საჭმელ სასმელს შეექცეოდნენ. ის ძვირფას ტანსასმელს და სამკაულებსაც ყიდულობდა და ისე იცვამდა, თითქოს მეფის შვილი იყო. მაგრამ საბოლოოდ მან მთელი ქონება გაფლანგა ასეთი ხელგაშლილობით. ფული რომ შემოეხარჯა, მეგობრებმაც მიატოვეს იგი. უმცროსი ძე სრულიად უფულოდ და მარტო დარჩა. ბოლოს კი, როცა შიმშილს ვეღარ გაუძლო, ერთ კაცს დაუდგა მსახურად. ბატონმა უთხრა მას: „ეი, მოდი აქ. სწრაფად იმუშავე. საღორე უნდა დაასუფთავო და ღორებს აჭამო. მიდი, მალე. შიმშილით ვკვდები. ნეტავ მუცლის ამოვსება იმ რკოთი მაინც შემეძლოს ღორები რომ ჭამენ. უმცროსი ძე სასოწარკვეთილი იყო. უეცრად მამა გაახსენდა და ძალიან მოუნდა, რომ ის კვლავ ენახა. მამა ჩემს ყოველთვის უყვარდი. მიუხედავად ყველაფრისა. მამა ჩემის მსახურებს საჭმელი უხვად აქვთ. მე კი აქ შიმშილით ვკვდები. ასე არ გამოვა. წავალ მამა ჩემთან და პატიებას ვთხოვ. და ვეტყვი, რომ მოსამსახურედ მიმიღოს. უმცროსი ძე თავისი სამშობლოსკენ მიმავალ გზას დაადგა. მაგრამ რაც უფრო უახლოვდებოდა მამის სახლს, მით უფრო მეტად იპყრობდა შფოთი და აღელვება. რა ვქნა მამა ჩემმა რომ არ მაპატიოს. მთელი მისი სიმდიდრე გავფლანგე და მათხოვარივით ვბრუნდები სახლში. ამიტომაც არ უნდა გამიკვირდეს თუ არ მაპატიებს. მაგრამ მე რა გავქნა? უმცროსი ძე ტირილით გაემართა მამის სახლისკენ. მამამ შორიდანვე დაინახა იგი, რადგან კართან იდგა. ის ყოველ დღე ელოდებოდა თავისი უმცროსი ძის დაბრუნებას, მას შემდეგ რაც ის წავიდა და როგორც კი დაინახა, მისკენ გაიქცა და გულში ჩაიხუტა. მამა, ძალიან შევწოდე, აღარ ვარ ღირსი რომ შენი ძე მერქვას. გთხოვ მიმიღე როგორც მოსამსახურე. ჩემო ძვირფასო შვილო, ნუ სულელობ. ყოველ დღე გელოდებოდი. მაშინაც მიყვარდი როცა სახლიდან წახვედი, ჩემი სიმდიდრით და დღესაც მიყვარხარ. შენ ჩემი ძვირფასი შვილი ხარ. მამამ მსახურს დაუძახა. სწრაფად, საუკეთესო სამოსელი მოიტანეთ და ჩემს შვილს ჩააცვით. მოიტანეთ ბეჭედი და თითზე გაუკეთეთ. ფეხზე კი სანდლები ჩააცვით. ნასუქალი ხმო მოიყვანეთ და დაკალით. ვინადიმოთ და ვიმხიარულოთ. მამამ დიდი ნადიმი გამართა და ხარობდა უმცროსი ძის დაბრუნებას,
რომელმაც როგორც იქნა, გაიგო, რა ძლიერი და ერთგული იყო მამის სიყვარული.